Jau, მოგესალმებით. ძვირფასო YouTube-ის და არა მარტო YouTube-ის მაყურებლებო. Ვინც მიცნობს, ხო, კიდე ვინც არ მიცნობს, მე ვარ თერიკა, hip-hop artist-ი AKA მძიმე ზონა. მოკლედ, ვიღაცა იკითხავს, ახლა რა შუაშია იარაღი და hip-hop-ი ერთმანეთთან, მაგრამ აღარ გადაფერდი. Binatre AK 47, Kame J Dila. როგორც აღმოჩნდა hip-hop-ი და იარაღები ერთმანეთთან შუაშია, თან აღმოჩნდა ისე, რომ თუ თქვენ ლაშას გვერდზე გადახვალთ და ნახავთ თოპკას, იქ უფრო დაძრულებით საუბრობ თუ როგორ მოვედი იარაღებზე და ზოგადად რატომ არის ეს ჩემი ჰობი. გადავწყვიტე დავიწყო ვლოგერობა, აუცილებლად შემოგთავაზებ ვლოგებს hip-hop-ზე და hip-hop artist-ებზე და პატარა პოდკასტებსაც გამომართავ ხოლმე. ხო და რათოფია ეხლა ეს? რათოფია ვიდეო? ვისაც ერთხელ მაინც ცხოვრებაში გითამაშიათ Call of Duty ან Counter Strike-ი, მათთვის ეს იარაღი არც ისე უცნობია. ეს არის AK-47, AKM-ი, AKS-ი. ხო, სხვადასხვა AKS-ი, ეს იარაღის აბრევიატურა და არა კალიბრი, რაც ავტომატ კალაშნიკოვს კლად ნოის ნიშნავს. ანუ ყველა AKM-ი თუ AKS-ი თუ ავტომატ კალაშნიკოვი, რომელიც იკეცება, არის AKS-ი. მოკლედ, ეს იარაღი არც AKM-ია, არც AKS-ი, არც AK-74 და არც რა ვიცი, სხვა კიდე AK-ის მოდელები. ეს არის Saiga MK. ეხა რა არის Saiga? Saiga არის ესეთი ცხოველი, რომელიც ველურ ბუნებაში ბინადრობს. ველური ცხოველი არა, შინაური, ასე ვთქვით. ანტილოპისეული. ეხა რა ხდება? 1970-იან წლების პირველ ნახევარში დიმუხამედ კუნაევი იყო ასეთი ყაზახეთის პირველი პირი, რომელმაც ლეონიდ ბრეჟნევს მიმართა თხოვნით. ეხა ბრეჟნევის თუ არ იცი, ვინ არის, რა გეიოთუბება გამორთე, წადი რამეს ვანახე. ხო, მიმართა ბრეჟნევს, რომ იქნებ შეექმნათ რამე იარაღი, რაც ეფექტური იქნებოდა საიგებთან ბრძოლაში. ეხა რა ხდება? 70-იან წლებში, როგორც ჩანს, საიგები ძალიან დიდი მიგრაციით იყო ყაზახეთში. ამიტომ მონადირეები მათ ვერ უკლავდებოდნენ, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის კანონმდებლობის მიხედვით სამოქალაქო ბრუნვაში, სამოქალაქო ხმარებაში აკრძალული იყო ნებისმიერი ხრახლულიანი ტიპის იარაღი. ეს რომ აკრძალული იყო ადგნენ და გადაჩარხან, მეცაც გეტყვი, ისეთი სიგიჟეები აქვს რუსებს ნაკეთები, რომ აი მაგალითად თუ რამე ტრაფეი იარაღი ჰქონდათ მეორე მსოფლიო ომის დროს, რომელიც ხრახლულიანები იყო და ასე ვთქვათ შაშხანა კარაბინები, ადგნენ, მიიტანეს ამ კანონმდებლობის გათვალისწინებით, მიიტანეს ქარხნებში და გადაჩარხეს მთლიანად გლუვლულიანებად, ანუ გააფუჭეს იარაღები, წარმოიდგინე. რუსები არიან ასერჩი. ამიტომ გახდა საჭირო, რომ მიემართა კუნაევს თხოვნით ბრეჟნევისთვის, რომ შეექმნათ რამე იარაღი, რითაც შეძლებდნენ, ასე რომ ვთქვათ, ჩლოქოსნებთან განკლავებას. ბრეჟნევა არც ასეა, არც ცხელა და იჟევსკის ქარხანას დაავალა ეს ყველაფერი. და 70-იანი წლების პირველ ნახევარში გამოჩნდა პირველი მოდელი Saiga. არა, ეს არის ხო. პირველი მოდელი Saiga განსხვავდება დღევანდელი Saigების იმით, რომ გამოუშვეს რაღაც განსხვავებული კალიბრის, მაგალითად, აი ესეთი, აი 5.6-29-ი, აი ესეთი კალიბრია. წარმოიდგინეთ აი ამის თავს, რომ ეხა 22 ელერის იგივე გეკოს თქვია, რომ დაუმაგრო. კიზი იგივე იყო, საკმაოდ ძლიერი ვაზნა იყო, თუმცა მცირე კალიბრის, ასე ვთქვათ, ტყვით. სულ რაღაც 300 ეგზემპლარი დაამზადეს, როგორც ვიცი, აღნიშნული საიგები, წაიღეს ყაზახეთში და მოახდინეს მისი, ასე ვთქვათ, დატესტვა, გამოცადეს დროსთან ერთად და ყველაფერმა კარგად ჩაიარა. თუმცა 70-იან წლებში საბჭოთა კავშირის საიგებთან ბრძოლაზე მეტად სხვა საფიქრალი ჰქონდათ და ეს ავღანეთთან ბრძოლა იყო,
ამიტომ 80-იან წლებში 90-იანებამდე აღნიშნული საიგები იშვიათ მოდელებად გვევლინებოდა. არც ისე ბევრი იყო 300 გამოუშვეს თქოს უთქი. და ამიტომ დეფიციტი იარაღი იყო შეიძლება ითქვას საბჭოელებისთვის. თუმცა 90-იან წლებში როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ეს კანონმდებლობა გაუქმდა ის მიხედვითაც არ შეიძლებოდა რომ ხრახლულიანი თოფები ქონოდა და ასე შემდეგ მიუბრუნდნენ ისე ვიჟევსკის ქარხანას და დაიწყეს საიგების გამოშვება, რომლებიც ასე ვთქვათ სამოქალაქო ხმარებაში წავიდოდა. დღეს საიგები გამოდის როგორც 9-19 კალიბრზე, ასევე 12 კალიბრზე და ჩვენს ქვეყანაში ძალიან პოპულარულია ეს იარაღი, იმიტომ რომ 90-იანებში კარომალტიული და AK-47 you never stop us. მოგეთ. რითი განსხვავდებოდა სტანდარტული საიგები, სტანდარტული AK-M-ებისგან ან AK-74-ებისგან? აი ის თუმცა შეიძლება AK-74-ა, უბრალოდ AK-74 ესია. რაღაცაა შეიძლება კალიბრის გათვალისწინებით AK-74-M-ის ხო, მაგრამ არა, სხვა სინამდვილეში ეს იარაღია საიგა და ახლა გეტყვით თუ რა მახასიათებლები აქვს და რითი განსხვავდება. საიგა, როდესაც გამოჩნდა პირველად, მას ამბობდნენ, რომ ხანდაშორის წინ ფანდრის დასამაგრებელიც კი ქონდა. გვერდით გამოუჩნდა ასე რომ ვთქვათ ეგრეთ წოდებული კროშტეინი, რომელზეც შეგიძლიათ ნებისმიერ სამიზნიან სხვა რაღაც მოწყობილობა დაამაგროთ და გაუქმებული ჰქონდა ავტომატური სროლის რეჟიმი და ჰქონდა მხოლოდ ეგრეთ წოდებული ნახევრად ავტომატური ადინოჩკა, რო ეძახეთ ჩვენ აი ეგეთი ფუნქცია. დადიოდა ლეგენდები, რომ პირველი თაობა საიგები 2000 წლებამდე, უფრო 2010 წლებამდეც გამოირჩეოდა დიდი სანდოობით და გამძლეობით, რადგან მაინც სამოქალაქო იარაღი იყო და მისი ლულები ან რაღაცეები შეიძლება ითქვას, რომ ვერ უძლებდა. ესეთ ლეგენდები დადიოდა, რომ ჩემი განმოსახედვიდან საერთოდ არაფერი განსხვავება არ არის ამასა და სტანდარტულ AK-M შორის. ეხლა რა ხდება, რატო ეგონა ხალხს და რატო გონია ხალხს რომ ეს განსხვავება? იმიტომ რომ პირველ მოდელ საიგებზე მაგალითად თუ თავისი ეს მოყოლილი მჭიდი არ უყენია ან საიგის მჭიდი არ არის, სხვა მჭიდებს არ ირგებდა, თუ მოარგებდი ძალით მას, ასე ვთქვათ, ჭედავდა ტყვია, ხოლო აღნიშნული იარაღი არის 2016 წლის და უკვე ასე ვთქვათ დანავაროტკებულია და აქ რო ვიყიდე ესეც კი მითხრას რომ საბრძოლო ლულებზეა, მაგრამ აქ მნიშვნელობა ერთი ის არის რომ აღარ ჭირდება თავისი ეგრეთ წოდებული ზავაცკვი. ამოიმა ეს არის ჩვეულებრივი AK-47-ის მჭიდი, ალუმინის, რომელიც ჩვეულებრივად უყენდება, არავე პრობლემა არ აქვს, არ ჭედავს, არაფერი გამოცდილია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოგეთ ეს. მოგეთ. ეს იყო საიგა MK. ჩვენს ქვეყანაში აღნიშნული იარაღი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან პოპულარობით სარგებლობს არა მარტო აღნიშნული იარაღები, ძალიან ბევრია ეგრეთ წოდებული ნამდვილი AK-M-ები, ეს არის ვეპრი, რომლებიც უკვე გადააკეთეს, გადმოაკეთეს და გაუშვეს სამოქალაქო ხმარებაში. აუცილებლად გადავიღებ, მეგულება რამოდენიმე ჩემი მეგობარი ვისაც აქვს. ხო და მოგლეთ, ჩვენს ქვეყანაში გითხარით, რომ ძალიან ბევრი დიდი პოპულარობით სარგებლობდა აღნიშნული იარაღი და სარგებლობს დღემდე. მისი ფასი ბაზარზე, როდესაც შემოვიდა სადღაც 1300-1400 ლარიდან 2000 ლარამდე მერყეობდა, დღეს მისი ფასი გასამაგებული თუ არა გაორმაგებული მაინც არის და მისი შეძენა 3000 და ზემოთ უკვე ლარი ჭირდება, თუ მისი შეძენას გადაწყვეტ. მოგეთხრა, რომ დიდად გამოირჩევა სიზუსტით და კალაშენიკოვსი ჯობია და რაღაცეები, არა, კალაშნიკოვია ჩვეულებრივი ისევე ისრის როგორც ნებისმიერი AK-M ან AK-S-ი გაისრის. უბრალოდ არის სამოქალაქო ვარიანტი, თანამედროვე იარაღია, არ არის 14 ომ გამოული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და უფრო მეტი რესურსია. თუმცა ჩვენ ბაზარზე რატომღაც ვეპრებს უფრო ეტანებიან კლიენტები ვიდრე საიგას, რადგან ისე ის ლეგენდა დადის, რომ საიგა არ არის იმ დეტალებით აწყობილი, რაც რითაც ასე ვთქვათ ვეპრი და არ არის ისეთი გამომდგარი როგორც ვეპრი.
თუმცა რა უნდა დაუფიქრეთ იმაზე ეს რომ აღნიშნული ვეპრი რომელსაც ჩვენ წახვალდა 4000 ლარად იყიდი ვიღაცისგან და დადებსაში შეიძლება სამომგავლული იყოს და 15000 ლარი ქონდეს მასრული. ამიტომ იარაღი ჩემი აზრით ჯობია რომ ახალი იყიდო. იმიტომ რომ რავი შეიძლება მართლა 15 ომ გამოვლილი იარაღი შექცეს და სადღაცა შერო 60 ტყვიას გაისვრის 61-ე მოგე. რაღაც ფატალური შედეგიც კი გამოიწვიოს იარაღისთვის. ამიტომ ჯობია იარაღი იყოს ახალი. თუმცა ახალი იარაღებში და ხშირად ვხედავთ ხოლმე და ხდება ეგრეთ წოდებული ფეილები. ნახავს როგორც AR-ი კახეთკილის როლის დროს, ასევე კალაშნიკოვის ლურაც მინახავს კახეთკილის როლის დროს. ეს ალბათ უფრო ტექნიკური წუნების ან ამ მსგავსის ბრალია, თორე აკა სისტემაც და ეარიც გამომდგარი იარაღებია ორივე ბრძოლებშიდაც მათ შორის და სოფლიოში ერთ-ერთ პირველ წამყვან იარაღებად ითვლება. კიდე რა შეიძლება ამ იარაღზე თქვა? ერთი არის ის, რომ არის შედარებით მძიმე სხვა აკაემებთან შედარებით, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, დანავაროტკებულია ეს უკვე, გითხარით, რომ წინას აიგები არ გამოირჩეოდა დიდად ხარისხით, ნუ და მომხმარებლების ასე ვთქვათ, მოთხოვნების გათვალისწინებით უკვე ნელ-ნელა ყველა ცდილობს მისი სამოქალაქო კარაბინი და შაშხანა გავდეს ასე ვთქვათ, საბრძოლო ნამდვილ იარაღს და ამას ითვალისწინებენ ზოგადად იარაღის წარმოებლების და ნელ-ნელა იწყებენ იარაღებში ისეთი დეტალების ჩადებას, რაც ასე ვთქვათ საბრძოლო იარაღებს აქვს და აღნიშნული იარაღის ასე ვთქვათ დამგვანებულია უკვე მთლიანად საბრძოლო ვარიანტს და დამძიმებულია უკვე ესე და დამატებული აქვს ჩათვალე, აი ეს რკინა, აი კრიკატინი აქვს დამატებული ქვემოდან, ესეც რკინა, კი გასაგებია პლასმასის კონდახი აქვს რომელიც იკეცება, მაგრამ ესეც ერთგვარი სიმძიმეა, ასე ვთქვათ. ხო, რა ვიცი, მე გირჩევდით, რომ თუ იარაღის მოყვარულები ხართ და გაქვთ საიგის შესაძენი თანხა, არ იყიდოთ თუ არ იყიდოთ, აი იყიდეთ, კოლექციას შემატებთ, თუმცა იგივე თანხაში შეგიძლიათ ბევრად, ასე ვთქვათ, კარგი იარაღი იყიდოთ, ბევრად ზუსტი და ბევრად პრაქტიკული. უბრალოდ ჩვენთან გარომანტიზირებულია კალაშნიკოვი და 90-იანებმა აფხაზეთის ომმა და ბევრმა ომებმა ასე თქვა შეგვაყვარა ეს იარაღი და ამიტომაც სარგებლობს ჩვენთან ესეთი პოპულარობით. იარაღის მოყვარული არ მეგულება ადამიანი, რომლებსაც არ ენდომებოდა აღნიშნული იარაღი, რომ მის ფლობელობაში იყოს. ასე რომ გისურვებთ ყველას წარმატებებს, ვისაც იარაღი გიყვარს, შეგეძინოთ მალე მსგავსი, ან უკეთესები, უკეთესები და უკეთესები. მე კი, რა ვიცი, ამით დაგემშვიდობებით და თუ მოგწონთ მსგავსი ტიპის ვიდეოები და აუცილებლად გადავიღებ კიდე რამოდენიმე მსგავსი ტიპის ვიდეოს, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ის რაღაც ზარის ნიშანი როა იმაზედას და აჭირეთ, რომ არ გამაზოთ რაღაცეები და რავი, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.